გამარჯვებით მეგობრებო, დღეს ჩვენ გვექნება საუბარი საკმაოდ საინტერესო ტოპზე. ეს გახლავთ ბერეტა 486 პარალელო. ეს მოდელი სულ რამოდენიმე წელი არის გამოდის და შედარებით ახალი მოდელია. ახლა კი ჩვენ დავათვალიეროთ ტოპის ვიზუალური მხარე. აქვე ვიტყვი, რომ არსებობს ვერსიები ინგლისური ტიპის კონდახით და უფრო თხელი ტიპჟირით. აქ ჩვენ გვაქვს უფრო ერგონომიური დასქელებული ტიპჟირი. ტოპი წარმოდგენილია 20 კალიბრში. ამ ეგზემპლარის ნულების სიგრძე გახლავთ 71 სანტიმეტრი, წონა კი ზუსტად 2 კილო 940 გრამ. ხედავთ ჩვენ ხილაკიან ტიპჟირს. გრძელ სასკლეტის დამცავს, ეგრეთ წოდებულ long trigger guards. ტოპი აღჭურულია სელექტორით და მცველით, რა თქმა უნდა. აქვს ლატუნის სამიზნე წერტილი. ტოპს აქვს 76 მმ-იანი სავაზნე. ახლა კი დავშალოთ ტოპი და ვისაუბროთ ჩამკეთ მექანიზმებზე და ამ ტოპის ძალიან საინტერესო ტრიბლოკ სისტემაზე. ტრადიციულად ჩვენ ვხედავთ კაუჭებს და პერდეს ორმაგ ჩარჩოს. აი, ხედავთ. მუძრაობს. ეს ჩერჩო გასაგებები ჩადის აი კაუჭების პაზებში და კეტავს თოფს. ანუ არაფერი ახალი, ჩვეულებრივ ტრადიციულად ჰორიზონტალური თოფების ძირითადი ჩამკეტი მექანიზმი გახლავთ. და ახლა კი ვისაუბროთ ამ ტოპის ლულების ტიპზე, რომელსაც ჰქვია ტრიბლოკი. ესე იგი, ჩვენ ვსმენი ალბათ მონობლოკი, დემიბლოკი და აი ეს გახლავთ მესამე ვარიანტი, ტრიბლოკი. ესე იგი, დავიწყოთ ახსნა ყველაზე მარტივი სისტემით. ეს გახლავთ მონობლოკი, როდესაც ლულები და სავაზნე იჩარხება ცალ-ცალკე და შემდგომ ლულები ჩაპრესილია სავაზნეებში და დამახასიათებლად მონობლოკის ტიპის ლულებს აი ამ ნაწილში, ესე იგი მიჯნაზე, გააჩნია აი ესეთი ზოლი, რომელსაც მე უკეთებენ გრავირებას და ასე შემდეგ. ანუ აი ეს არის ზუსტად ის ნაწილი, აი ამ ზოლს გულისხმო, რომელიც გააჩნია ტოპებს. შეგიძლიათ ნახოთ, თუ გაქვთ მსგავსი ტოპი, ძირითადად ესე იგი
დღესდღეობით 95% თოპების გამოდის მონობლოკის სისტემით, როდესაც ლულები, როგორც ვთქვით, ზემოთ იპრესება სავაზნეებში. Да, ჩვენ გვაქვს აი ეს ესე იგი ჩაპრესის კვალი. Ну, сгвари, ასე ვთქვით. ყველაზე ძვირადღირებული სისტემა გახლავთ დემიბლოკი. ეს არის, როდესაც წარმოიდგინეთ ლულა სავაზნე და კაუჭები არის ერთი თლიანი მეტალის ნაჭრისგან გამოჩარხული. აი ეს თოფი რო გავჭრათ ჩვენ შუაზე, ახლა ზუსტად აი ამ ზოლზე, კაუჭების ზოლზე წარმოიდგინეთ, ნახევარი დავდოთ მარჯვნივ და ნახევარი დავდოთ მარცხნივ და წარმოვიდგინოთ, რომ ეს იგი ლულა სავაზნე და აი ამ კაუჭის ნახევარი არის გამოჩარხული ერთი მეტალის ნაჭრისგან. ეს არის ძალიან რთული პროცედურა და ასეთი ლულების ფასი არის ძალიან საკმაოდ ძალიან ძვირი. და შესაბამისად, მე თოფის გამოდის ძალიან ძვირადღირებული თოფი. და შემდგომ ამ ორი ნაწილის, მარჯვენა და მარცხენა ნაწილის მირჩილვა ხდება და აი დემიბლოკის თოფებს აი აქ აქ ესე კაუჭებზე გადის აი ესე დამახასიათებელი ზოლი მირჩილვის აი აქ გადის ცენტრში. ესე იგი ლულა სავაზნე და კაუჭის ნაწილი იჩარხება ერთი თლიანი მეტალის ნაჭრისგან. ეს გახლავთ დემიბლოკი. ეხლა რაც შეეხება ტრიბლოკს და აღნიშნული თოფის სისტემას. ესე იგი ლულა და სავაზნე მოდის ერთი თლიანი ნაჭრისგან, ანუ არ აქვს ამ თოფს არანაირი გადასვლა კანტი აი ამ ადგილას. ხოლო რაც შეეხება აი ამ კაუჭებს, კაუჭები არის ცალკე ნაჭრისგან გამოჩარხული და მე ხდება ამ კაუჭების მირჩილვა აი ამ შუა ნაწილში. ხედავთ ჩვენ აი ამ ზოლებს, ხედავთ აი ზოლი რო დაუყვება ეს აი აქაც და აქაც და ეს არის მე ჩაპრესილი და ხდება აი ამ ნაწილის მირჩილვა. ესე იგი ტრიბლოკის პლუსი არის ის, რომ სავაზნე და ლულა არის ერთი ნაჭრისგან გამოჩარხული. ხოლო რაც შეეხება კაუჭებს, კაუჭები არის აი ამ შუა ნაწილში ჩაპრესილი და მირჩილული. აი ეს მინდოდა მეთქვა და ამეხსნა. რაც ძალიან ასევე იშვიათი და საინტერესო აი ესეთი სისტემა ლულების. რაც შეეხება ამ ლულების დიამეტრს, კონკრეტულად ამ თოფის მისი დიამეტრი გახლავთ ზუსტად 16 მმ არის ნულებზე შესაბამისი დამღა. აქვს ასევე სხვადასხვა ტიპის დამღები, პერეტასი. ამ შემთხვევაში ნუ არ არის საინტერესო. ხო, ნამდვილად თოფი არის აღჭურვილი ინჟექტორებით, ხედავთ ჩვენ. კომპლექტაციაში, ესე იგი, გვაქვს ჩვენ 5 ჩოკი. ამ ჩოკის სიგრძე არის 6 სანტიმეტრი ნახევარი. და ასევე თოფი არის აღჭურვილი აი ესეთი кейსით. პრინციპში შემიძლია ვთქვა, რომ არის ჩვეულებრივი кейსი, უბრალოდ არის აი წითელი ხავერდით გაფორმებული, აქვს აი ეს ესე იგი ფიქსატორი. და თავად кейსის ფერი არის
არა ლურჯი, არამედ ყავისფერი. დანარჩენი სხვა არაფერი. რაც შეეხება ამ თობის ღირებულებას, სხვა შორის იყო გაყიდვაში საქართველოში, როგორც ქუთაისში, ასევე თბილისში, ეს იყო დაახლოებით 4 წლის წინ, და ამ თობის ფასი იყო 11500 ლარი იმ დროისთვის. Ну, დაახლოებით ამ თობის ფასი არის 5000 დოლარი. დღეს რო შემოიტანო მაღაზიებმა, იქნება 15-16000 ლარის პარგებში. ამაზე მე გემშვიდობებით მოხარული ვარ, თუ იყო საინტერესო დღევანდელი მიმოხილვა. ალბათ უფრო მოეწონებოდათ კლასიკური თოფების მოყვარულებს. არიან ეგეთები მრავლად, ვინც კომაგობს ჰორიზონტალურ თოფებს და გემშვიდობებით და გისურვებთ ჯანმრთელობას და წარმატებას ნახვამდის.